Ay dres müvettebet yada müsavro imz ad kursat kensak etkileyecek bu bilet dres samtukar uva hangi kitaba dres başı tutar bir daha çok gavdik samtukar uva diye magram ay izule bu livaros kitap bir ama zevi savro rasa çeşitli bir şey heba Sokuyor ki tamahin cebimiz. Bunları biz aram var da septan tepsi da suamın dünyalı çıkarsa o sarabet samsu harun magram reyelu bayi sayısı o tese rig lektoratçı sasuliyeru akademiya seminari yaşıdaz ari sokuyor ki mavani sadaz peydavinda imiz nasıl çok sori şavleba კონდე და ასაუბრებდი თვითონ სტუდენტებს ადამიანთან თვითონეთეს გასაცილი ის არის რომ ერთის ადამიანი რომელიც თვით სამბოლო დასაც ლექციებზე რაც არ ერიდება და ოდესაც ამ შესწორებას მიცემ იუროდ იმისა რომ მიიღო შენი აზი ან გაითვალისწინოს არამედ აი აქ შეიძლება ცხოვრობით კეთება თავისი ისევეთ აი დამახინჯე უსაბრობებს აი შეგახლა კატალოგი და ეს არ არის ერთი მხრივ აი ჩვენ ერთხელ შევეხეთ ჩვენ მაგრამ მაშინ არც მეთქვი ეს და რატომ არის ახლა ეს რამდენჯერმე ფიქრია წარმოვიდგინე ჩვენ ასეთი რამე 70 წელიწადში შემოხვდა ეს პატარა რამე კი არ არის ეს არის ის პროცესი რომელმა ძალიან დიდი დააღო დაასვა საზოგადოებას მის აზროვნებას ეს ის პერიოდია სადაც ეკლესიიდან გაქონდა სიწმინდეები ეს არამარტო ხატებზეა საუბარი და ეკეთებინ ეს არამედ ყველაზე ერთი დიდი სიწმინდე სადაც წმინდა წერილი წმინდა მამოთე გამოცემული და რატომღაც აი დღეს არის ორი ჩვენი დიდი შიმშილი აი ამ წმინდა წერილების აი რომ შევეხოთ შევიმეცნოთ არამედ რაღაც რაღაცნაირი ვაკუუმი იქნება სადაც ეს არაკეთილი ძალები ზოგერთები მე ასე ხედავ ამას რომ თავიანთი წარმოადგენს რომლებიც ერთგვარად შეიძლება კი არა მე ასე სამწუხაროდ შემოხარა როგორც ეს შემაგმა შემო დაუშვა ესე კი ასეთი რამე ფორმა დაუშვა მაგრამ ეს შემაგმა დაუშვა იყო და იყო არიოზი გინდა შემდეგ ეს ორი გინდა თუ სხვადასხვა წვალებლობები საფრენიოსი თუ სხვადასხვა არის ანახება ესეთი წვალებლური აზრები უნდა რომ შემოვიტანონ და მითუმეტეს დროანდელ პერიოდში და მე არასდროს არ დამავიწყდება აი ჩვენთან აკადემიაში იყო ერთხელ ასეთი სიტუაცია რომ ერთ-ერთი ლექტორი წარმოვიდგინე დიაკონი იყო ხო გუდელია სამწუხაროდ მაგრამ ახლა არ ვიცი რა აზრისა თუ ჩვენთან ეპარქიაში ახლა არ არის ეს ადამიანი და ერთ-ერთი სტუდენტი ერთ-ერთი არა რამოდენიმე სტუდენტი მოდის და გეუბნება რომ აი ეს ლექტორი ეს მე უკვე კარას ეთემზადებოდი მოში ლექტორი იქ აი ესეთ რამის გადაგებდა რომ სხვადასხვა გადა მაგრამ ერთ-ერთი იყო განსაკუთრებით ასეთი რომ თურმე წმინდა ზიარება ეს სიმბოლურად არის ის სხვა ხორცი თორემ ეს სხვა ხორცი კი არა ორი და ვინი და ნათესლები შვილ ბავშვთა ნათლობა არ არის საჭირო და ასეთი რაღაცები ამიგეთ ესეთ რაღაცები დამახსიჯება და ამდენ და როდესაც ეს გამი ჩუმად მის ლექციაზე რომ გამი შევედი და ამ სტუდენტებთან სადაც სტუდენტები ბევრი დაბრკოლებული იყო მისი ასეთი ქადაგების გამო ამ ადამიანს აი ჩემი მაგ რა შემეძლო ისეთი ვამხილე და ეს უფრო ის არასწორი არ შეიძლება ის ერთი სამარცხენო ჩვენი ის არის რომ ის თუ არის ის შენ სასურველ დასმა როდის გარდაისახება ეს ესე იგი ყური და გვინოს ის და ხორცად ესე ჩვენი გულსადკენი შეიძლება ის და წარმოდინე ასეთი რამე გითხრა მაშინ რომ იმ ადამიანმა რომ კი მაგრამ თუ ყური ეს ის ხლა ხორცი არისო წარმოვიდგინე ახლა წმინდა თარიღი რომელიც შენახული გვაქვს ჩვენ ტრაპეზზე რომ მივიდესო თავი და შეჭამოსო მაშინ თავი ეზიარება ო და გული მე გამეცინა კაცო შენ როგორ შეიძლება ჯერ შვინვიერი სულიერ შეიძლება ღმერთი სულარს ის სულიერად გარდაისახება ფიზიკური ქენერგია გარდაისახება კაცო ის ის და ხორცად გარდაისახება ეს მაგრამ თვალი გვერ შეხედრო ეს აი წინ დაგები ამბობი რომ ამას უფალ ხილულას სწორედ იმიტომ არ უშორდო ჩვენი აი რეალურად როგორც აი ესე გარდაისახოს რომ ჩვენ ადამიანები ვერ მივიღეთ მას და საშიში მეორე არ გავიგივოთ ეს
და მე მახსოვს თუ როდესაც ეს საკითხი მოხდა და ჩვენ მერე მიუფეზე დავსვით, მე უფემ ამ ადამიანს იმ წუთში მოთხოვა პასუხი, როდესაც დამტკიცა ეს იმ წუთში გაუშვა უკვე სასამართლო. რომ აუგზალა ლექციები ჩატარება და დღეს რამოდენმე წლებია რაც მე უფემ და ესე იგი რატომაც აი მოხდა რომ და სხვა მომიდა ლექტორები, პირველი ლექტორი და მერე მეორე ლექტორი შემდეგ აი ზალა, აი რომელმაც უცხოთო გაუხსნი კარებ და დაიწყებენ ერთ და ორს კი რამოდენმე სხვადასხვა და თან მისი სწავლებები აი ერთი თვითონაც აგერმა მე სპეციალურად ახლა მე მის გამო მეცნები ამას შევეხო და სხვადასხვა სწავლებები აი ზოგი რასისტული გადაგებები აქვს, ზოგი შემოყვარული პროტესტანტული გადაგებები აქვს, ზოგი სწორედ არიოზული სიმახინჯი აქვს, რომ ღმერთში შემოაქვს თითპატარობა. არ გაგეცინება კაცო, რომ мама დიდია მიზეს და გამო ძეზე და სულიწმინდაც. და მაშინ ერთარსობა სადაც. ხო და მიუხედავად იმისა, რომ სულიწმინდასაც ვიყავ, სულიწმინდას მომას რომ განხილული ყო საკითხი. 1000 რაღაცები დღესაც აი გუშინ წინ მაინც კიდევ დაიწყო ეს ლექციებზე რომ სტუდენტებთან რომ მე თურმე ეს საკითხები ამა თუ ის როდესაც უკვე სტუდენტებ მაინც შეეკამათენ რომ და მოიხსენე ისევე ჩემი სახელდაგვარი აი ნიკოლოზ გილავარის ერთ-ერთი ასეთი ლექტორთან დოგმატურ ფისმეტყოლებას ასახავს აბაგებს მე საერთოდ არ უნდა გააკარო ამ საკითხს ისე დამახინჯებული აქვს. და შეხო, აი მაგათაც, ვიში მე ვეცები იმასაც და ამასაც რომ შევძლო ფიქრი შევეხო. ნათლისღების პროცესი და რა არის? ნათლობა ჩემო ხო? პირდაპირ არის მინდა მამათა გადმოცემები, უბრალოდ უფრო მეტი კიდევ აღმატებული. პირველი და მეორე მსოფლიო კრებების განჩინებები, სადაც არის აღწერილი თუ როგორ სულიწმინდის მადლი და მისი არნახი წმინდა მამამ გაუშენ ეკლესიაში კატეხიზაციის ინსტიტუტი სადაც სადასრულებული ადამიანი რომელიც უკვე უნდა და რომ გამხდარიყო ქრისტიანი მას ამზადებდნენ და პირველი პერიოდი იყო 2 წლის განმავლობაში შემდეგ შემდგომ 1 წლის განმავლობაში რომ ეკლესია შეიძლება ცალკე და უკვე წარმომადგენლების სასულიერო დასვა შეიძლება საერთო კაცის ყოფილიყო რომლებიც ამზადებდნენ მოკლეკა ანუ ასავდნენ მოკლეკა ანტიხიზაციას აი ამ ათოვი პიროვნებას ეს კაც იქნებოდა თქვენ ხალი და როდესაც გავიდოდა ეს გარკული დრო და ისინი უკვე მისი ზედამხედველი ვინც იყო აი მიმრქმელები რომელსაც შემდეგ ჩვენ და მიმრქმელი შეიძლება დადასრულო ადამიანს მიმრქმელი უპირატესი მასწავლებელი სულეთ ეს არის რომ მან ერთგვარი პასუხისმგებლობა მისწავლა განათლებაზე და თან თავი რა არის, რომ ადამიანი ნათლის ღირსადაც ამზადებდნენ. მაგრამ როდესაც ეს ინსტიტუტი ერთგვარად მე შემასწინა და თეოდელ დღეს ფაქტურად უკვე ჩვენთან ეკლესიაში აღარ არსებობს, ვიღოთ იმისა, რომ მე მახსოვს რამოდენიმე ათწლეული წლის უკან უწმინდესმა თვითონ თავის ეპისტოლეში თქვა, რომ კარგი არის თუ ეკლესიებში აღვადგენთ ჩვენ აი კათაკმეულთა ინსტიტუტს, მაგრამ ეს საფრთხეო ფაქტია, რომ ეს მაინც ვერ ხერხს ძიელდება, რადგანაც აი ჩვენი ცოდოთა რალი ალბათ. ანუ ადამიანები, როდესაც იმართებიან, არ ხდება მათი სათანადო მომზადება და ერთგვარად ადამიანები აი რაღაც რეფლექსურად ხდება ზოგჯერ მომავალს კი. და ამიტომ ერთ-ერთი მამას ახასიათებს განმარტება, მაგალითად აი ხო გასოს რომ თევზული სამიღებნა 153 თავი. ერთეც აქვს ასეთი რომ 100 ამ თევზს რაოდენობას უკვენაზე 153. ანუ პირველი ქრისტიანთა მონათულთა 100% უკვე წონებაზე საუბარი არის. მერე შემდეგ შუა პერიოდის ქრისტიანების 50%-ისა ბოლო ჯამისა 3% და რატომ ესე მონათულთა 3%-ზე საუბარია? იმიტომ რომ პირველი ქრისტიანები შემოხვდა ისეთი სიძლიერე იყო სულიერ სფეროში ეკლესიაში და ისეთი დიდი გარე წნეხიც იყო და ისეთი ესე უბრალოდ შემთხვევით კი არ მოდიოდა ადამიანი რომელიც თელი შეგნები თელი მომზადებით ყველაფერს ხდებოდა აი და რა ქრისტიანებმა თვითონ პიროვნებაზე და ოდესაც ინათლებოდა ნათლობაც ერთგვარს ყოფილიყო და პიროვნებაც უკვე მზად იყო შემდეგ ქრისტიანული ცხოვრების სწორი გაგრძელების იმიტომ მომზადებული რეგულაც ეს მეტნაკლებ აღარ ცოდოთ ხოლო შემდგომი პერიოდისა უკვე როგორც სახელმწიფო რელიგია და უკვე ზოგჯერ მოვალეობის მისნა უკვე აღარ იყო საშიშროება ხო? აი ესეთ მაგრამ ბოლო პერიოდები უკვე ჩვენი მომზადებრობის, ჩვენი გაუნათლებლობის შემდეგაც, როდესაც ადამიანი ინათლება და ზედა ერთგვარად ზედაპირულად
თუნდაც მოკლე პროცესის არესმის თუ რაც ნიშნავს იმ ადამიანს და მინდა აი განანდებს სატანასაც პიტა წერი თურც მენით არავის ადამიანი მისგან არ გადასეს ამიტომ ნათესრების პროცესში არის ასეთი რამ აი წმინდა სულახავთ ის მეტყველა სხვადასხვა რომ ნახოთ აი ჩვენი შთა აი კიდე როგორ არის ეს ერთი რო რაც კაცობრიობა დავითვითფე ჩვენ ცოდოთა გამო ეს იყო ადამური ცოდების გამო ამიტომ სწორედ ადამური ცოდები რო გაბათიელებულიყო ამიტომ მოვიდა მაცხოვრი იმიტომ რომ ვერც ერთი ძველი არწმის მამები წარმოედგინეთ ვერც ერთი ძველი არწმის მამები ვერც ერთი ავიდა სასუფეოში ვერ ცხონდა ჩემო ხალხო არა თავისი პირადული ცოდების გამო ზოგი აი ხო ამდენი იყო მართალი იობი რამდენი წმინდა მამები გინდა ხო მაგრამ რატო ადამური ცოდების გამო ვერც მოსე ვერც აბრაამი გარდა ილია და ინუქისა ისიც არა მაშინ არამედ აი 64-ში საიდანაც არამედ სასუფეოში კი 64-ში და ამიტომ არის უფალი მოვიდა დედამიწაზე. არათა სწორედ აი ამ ჩვენი წინაპარის ადამიანის შეცოდება ავტომატურად გაიბათილი. ამიტომ ქრისტეს ნათესღების ეს პირველი პროცესი ავტომატურად დიდ პატარას ეს მის თუ არა ისმის. როცა ინათლება ადამიანი ცოდება ავტომატურად შეცოდება, მაგრამ მეორე მხარე ძველახმის ეკლესიაში განა ამ ხელა უიცოდა უნდა იყოს ძველი ათმისა არცოდმისა ჩემო ხალხო, იმისა რომ ძველი ათმაში ადამიანები თავის პირადულ ცოდვებს აღუარებდნენ იქ. და ნათლისმელიც რომ მოვიდა წინამორბედი მაცხოვრისა წერია აღუარებდით ცოდვებს და მე რეკურებოდა წყალი მაგრამ სრულყოფილი ნათლისღება შემდგომ ქრისტეს მოციქულებში გადმოვიდა იმიტომ რომ ბეჭედი სული წმინისა სწორედ აი უკვე ქრისტეს მადლით ადამიან ცოდვათა გაბათილება და პირადული ცოდვების გაბათილება ხდებოდა აღსარებითა და ნათლისღებით და მოციქულებით წერია რომ ადამიანები სწორედ აღუარებდნენ ცოდვათა ნათლისღების შედეგად და მე ინაცხებოდა ასეთი ადამიანი, როდესაც იმ ბაზიდან ამოდიოდა, შეიძლება მდერმა პირდაპირ აზიარა. მაგრამ როცა ადამიანს, აი ჩვენი სამყარო, აი მართლმადიდებლობა, როცა ადამიანს არ ესმის მართლმადიდებლობა და ზედაპირულა, აი როგორც მუსლიმანობაში აქვს ზოგიერთ გონიერ, აი თუკი მუსლიმან ადამიანი რომ რაც არ უნდა იყოს, აი მოკლა თუკი როგორ მუსლიმანი გახდა, ყველა ცოდო გეპატება თულას. ეს შეინანე თუ არ შეინანე? ჩვენთან ეს ასე არა, ჩვენ სამყაროში. ჩვენთან თუ თვითსაც ცოდოთა განცდა არ აქვს, კაც ასეთ ადამიანზე პირადული ცოდვებზე პასუხს აგებს. თუ შინაგანი გულის ტკივილია ადამიანს არ ამოანთხია ეს. ეს ადამიანი დაკვირდება, ასეთი ადამიანი წმინდა ზიარებას გაკარება არ შეიძლება. და როდესაც მე მქონდა მაგალითად ლექციაზე სწორედ აი ეს საკითხი საუბარი, თავისუფლად დამებარე თუ ლექტორატში და ჩემი საქმეებს გარჩევა დაიწყო და არა და მე მოუტანე სწორედ აი წმინდა პირველ მსოფლიო კრებების ვერე იყოს ეს იმ ახალგაზრდის მეტყველი და მაშინ მე არ მქონდა სწორედ мама გაბრიელის აი მომიტანეთ ერთი мама გაბრიელის ეგ თავჩა სავლება სადაც თეთრი შავზე წერი სწორედ ის რაც მე მაშინ ხატაგვიდა ისე გამიხარდა სწორედ ისე დამიხარა ეს იგნია мама გაბრიელისა სად არის მისი სავლები და სადაც ახერა არის სწორედ мама გაბრიელი მიგვითითებს და წაგიკითხავთ ამას სწორედ იმას რაც მე მაშინ მქონდა ჩემ ლექტორებს სტუდენტებთან საუბარი. და როდესაც ამ ლექტორს ეს ვაჩვენე და გადაუშალე, ის კი ეს საკითხი გადასახედია სწორია თუ არა მაგ. ესე იგი წარმოიდგინეთ თურმე წმინდანები ცდებიან და რატომაც ეს პიროვნება ხარის უცოდველი. თავის ღმერთები არის თურმე. და ეხლა მე მინდა ცოტა იმას ახლა ყველა სხვა შევეხები, მაგრამ აი ერთი საკითხი, რომელსაც და მე ისევე ძველი საკითხს დავუნდი მომსროლების შესახებ. სადაც ესენი თუნდაც мама დიდია ზეზე გასაკუთრებული უფრო მეტი გულსაქები და სავალო მდგომარეობა აი სადაც გასახელებული იქით აი ვნახოთ ახლა ესა мама გაბრიელის საუბარი ასეთი რამე არის აქ არის ჩანეშმელი მქონდა აჩკები მინდა და კი ბატონო, მე ამასაც გეცემ ხოლმე. როდესაც შვილი ბავშვი აქვს, შვილი ბავშვი თვითონ, ნახეთ თეთინო რა კარგი პასუხი დასვე, კი კითხვა დასვე. შვილი ბავშვი როდესაც ინათლება, ის ბავშვი პიტაბო შეიძლება აზერ, უთო მას პირადული არ ქონა ადამიანს ცოდოს ავტომატურად აშენებს. მაგრამ როდესაც გადასრულებული ადამიანი მიდიხარ, ნათლისღება ხო ავტომატურად პირველ აი როგორც იმ ახალთვის ეთქვა, იგიცა მაგ ეგარ ესე იგი.
ხო, პირდაპირ ესე იგი ნათლი ზღება ჩვენი წინაპართა, ანუ ადამიანის უძოს გაშვება, მაგრამ შენი პირადული ხორჩება. Და ეს როგორ უნდა მოხდეს და როგორ დამოკიდო? მითხარც ანგელოზ თუ არ შეინანეში, თუ არ განიცადეს ეს. ამიტომ შენ ნათლი ზღების დროს, როდესაც ჩვენ დავუშვათ ამას ვერბალურად მოძღები, რომ მათ გამოთხოვოთ აღსარების უძები, როდესაც მოდის ახალ მონათლული ადამიანი, ეს დადასრულებული, მას უნდა უთხრა, რომ რა გაწუხებს, არ არის ნათლი ზღების აქეთ. არამედ ნათლი ზღების იქითაც კი, იმიტომ თუ მას ეს არ აქვს ნათქვამი ნათლი ზღების პროცესში. Და ეს ცოდვა არა კაცი და მის შინაგან და გასული არ არის. აი როგორც ბერობა, როდესაც ბერად ადამიანს მაგალითად აღკვეცაზე მიდის საუბარი, მიუხედავად ბერად ვის აღკვეცავ, თუ არა ქრისტიანს, ხო, თუ არა ნათელღებულს, თუ არა უკვე აღსარებულს, თუ არა აშინა არსებულს. მაგრამ ბერი მაინც უბრუნდება და თელთ თავი შინაგან და რაც კი ნა შინაგანში აწუხებს, ბერის აღმის დროს ის თავის მოძღვარს აბარებს აღსარებას. და ამიტომ ნათლი ზღების ტოლფასია ის ბერობაც. და ამიტომ მარცხს წმინდა ანტონ დიდისა სხვადასხვა წმინდა მამის ცხოვრებაში რო ნახოთ, როდესაც სადურეს მიდიოდა მაგალითად აი თუ ეშმაკს უდოდა ბერობამდე აღთმამდე დაბდებული ცხოვრებაზე ერთობ და სხვა ეკითხა პასუხი ანგლოს მოუთხრა ეშმაკს. შენო ბერობის აღთმამდე ნუ კი მესაუბრებიო, ბერობის შემდეგ მესაუბრებიო. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ვინაიდან ეს აღთმა და თუ ბერობისა მეთ მაპატია. რატომ მაპატია? წაიგითხე ბერობა როგორ ხდება? თუ არ ამობენ მშობლები აღსარება, როგორ არ ამობენ კაცო? ასე არის, რომ აღსარება სწორედ ეს დადასრულებული ადამიანი ვალდებულია ნათლი ზღების დროს მდელმა გამოსწორდეს მას. ამიტომ მაშინ რა დაკათაკმებულობა? როგორ ხდებოდა ადამიანთა მომზადება? თუ არა მისი ცოდვათა გაშინა არსება? გამიგეთ რა ზედაპარდა? ამიტომ ნათლი ზღების დროს უკვე ადამიანი როგორც ეს კატეხიზაცია განული ქონდა და დაკათაკმებულობა ინსტიტუტი ერთგვარ უკვე მომზადებული იყო ადამიანი, ადამიანი ემბაციდან სრულყოფილია მოდიოდა. ამიგე, ანუ თავის პირადული და ადამური ავტომატურად მოშორდა. და ეს არა, ესენი ამობენ ასეთ რამეა ფადაგება. ყველა ადამიანი ნანოს ვარნანოს ყველა ცოდო ეპატება, ნურას უკაცრავად. არასწორი დამახინჯებული სწავლება ეს, იმიტომ რომ შენ ადამიანს, ანუ ვდგები არა კაცის მხარეზე, არამედ ეშმაკის მხარეზე, რომელსაც შენ სწორედ აძლევ შენი არასწორი ფადაგებითა, რომ ის ცოდვა კაცმა დამალ, რომელიც შინაგანში მაინც აწუხებს, მიუხედავად იმისა, რომ მას არ ესმინა ეს ჩაიდინა, მაგრამ მერე როცა გაიგო, რომ იმას ეცახებოდა ცოდები, უკვე შინაგანი ტიპის განიცის კაცი. ახლდება მე. ამიტომ მე ვეცდები ახლა, ახე, ეს იმდარი რამეა მამაკაფრეს, ისე სისრულეშია, ნათქვამი ამაზე ჭკუად მოყოფილი ადამიანი ენასაც პირში აღარ უნდა მოიბრუნებდეს. არა, სამწუხარო მავალი, რომელიც წმინდანსაც წმინდანად არ წმინდანს გერა, ხო ვიდა? აბატეს მე ამ პიროვნების შესახებ და არა მარტო პიროვნებას, იმიტომ ამ პიროვნებს უკან დგას ვიღაცები ეთქობა. იმიტომ რომ თუ კი ადრე მეუფე იყო და ერთი სიტყვისამი აღმოჩნდა, ვინ მე ზიცუში გაუჩინ, მაგრამ ორი წელიწადი კი არა და სამი კი არა ეს. რამოდენიმე წლები ეს ადამიანი მაინც ერთაიგივე სწავლებას გადის, ერთაიგივე რაღაც და დავალება ექნება თუ არ ვიცი და კაცი შვილი ხელო, ასე ვთქვათ, ხერპირიქით, რაც უფრო მეტად უბრალოდ ლექტორიდან და სტუდენტი იყო ჩვენ მანამდე ჟურნალიდან. და ეხლა კათედრის გამგება და ემერა დაუდგენეს. არ გაგიცინება საიდან კაცი? კაცი მე დელი ერთ კაცმა რომ მოიტანო საკითხი და დასვა აკადემიაში, რომ ეს კაცი არასწორად თაკადებს, უნდა განიხილო აკადემია. როდესაც რომ სიბრძნის კულაბები შემიქმნი. და ამ დროს მე უწმინდესანაც ვიყავ, ეუფე ივანესანაც ვიყავ. მინდა დავალა განიხილეთ ეს საკითხი აკადემიაში აქაც შეიძლება 1000 იგენი პროგენი მოს მივაწოდე ყველაფერი მათესწავლება მივაწოდე და დღევანდელ დღემდე ზდუნს და პირიქით ეს ადამიანი ჩემი სახელზე გვარის განკითხვაზე იმაზე თუნდაც არის ეს ჩემი ეს სულელები და თან იმანე უფრო პირის აზრს ველოდები რაღაც დეტალში თულმე და სისულელე და ამის ვაზე მისახები არ გაგეცინება კაცო აი ნახოთ ახლა წავიკითხო ჩვენ იმიტომ ეს ისეთი ძლიერი ადგილია. ადამიანიდან შთამომავლობით გარდმოსული ცოდვის გამო იშება მთელი კაცობრიობა სხვებთან ერთად. მართალი ღვთის სათნო ადამიანებიც არა ცოდვილთა მსგავსად, მაგრამ ისინი მოკლებული იყვნენ ღვთის სინათლისა და სასუფეველის განცდას. ესე რაზეა საუბარი ასეულს? მართალი აბრაამის სავანე მოიძახეთ ჩვენ. თქვენ არიფროთ ქრისტემდე ის ჯოჯოხეთში იყო, მაგრამ ტანჯვაცხამებას არ განიცდიდა, მაგრამ ეტარებაში არის.
საცოდულები ტანჯვალ სამებაში იყო. მოგამიგე? მაგრამ აი ამას ამბობ რომ ქრისტემდე სანამ ნათესღება არ იყო. ვერცერთი ნეტარება ამ დიდ მატრიში არის რომელსაც ნათესღება და ქრისტეს წყალობა მოგიტანო ჩვენ ადამიანებს. იესო ქრისტე მეფის განკაცებით ჯვარცმინდა უწეთი დაადგომით მოხოდა მთელი კაცობრიობი ცოდვების გამოსყიდვა. იმ დროდან ნათლობით ადამიანები თავისუფლად ადამიანად შთამომავლობით გადმოსული ცოდვების პასუხისგებლობისაგან ესე თავისუფლდებოდა. რაც შეეხება პირადად ჩადენილ ცოდვებს, ესე იგი ქრისტეს მეშვეობით ეს ცოდვები, რაც შეეხება პირადად ჩადენილ ცოდვებს, უნდა ვიცოდეთ, რომ ყოველი ადამიანს მის მიერ ჩადენილ ცოდვა მხოლოდ სინანულითა და აღსარებით ეპატიება. ესე იგი შენი პირადული ცოდვა თუ ნათესღებს როდესაც არ ასწვი, არ განიცადე, არ გეპატიება. ამიტომ შეიძლება ცაფთით იბრინო. ის ადამიანური ცოდვა ერთი და მეორე შენი პირადული ცოდვაა ჩადენილი. ძველთმის ეკლესიაში როგორ იყო ცი ადამიანი მზადდებოდა პირადული ცოდვები პატიებოდა და არა ადამიანური ცოდვები. და მსხვერპლის რომდიოდნენ, ოდესაც აპყურებდა მდელი კედელზე სისნა იმას თავის ადამიანებს თავის ცოდვებს განიცდიდნენ გაწოდოს იმაშობდნენ. დემზადებოდნენ. და ის ადამიანი რომელიც მომზადებული იყო და აბრაამის სავანეში იყვნენ, ისინი უფალმა ჩასვლისთანავე უკვე ეტყვით ისინი უკვე ცნობდნენ ღმერთს, მაგრამ ადამიანური ცოდვების გამო იყვნენ დაბეჭდილი. და მოიყვანა უფალმა განხეთქა ხელწერი ეშმაკისა. ადრე ნათლობას ყოველთვის წინ უსწრებდა და ეხლაც უნდა უსწრებდეს მოსანათლის სათანადოდ მომზადება. განსაკუთრებით აუცილებელია მოსანათლი განიცდის მის მიერ პირადად ჩადენილ ცოდვებს. ღრმა სინანულითა და გულისწყრილით მღვდელს აღსარებით პატიებას შესთხოვდეს და შემდეგ მოინათლოს. წერტი მძიმესავით არის, ესე ჯერ უნდა შესთხოვდეს და მერე უნდა მოინათლოს. ასეთი ნათლობით, რა თქმა უნდა, ადამიანს მიეტევება მხოლოდ ნათლობის შემდგომი ჩადენილი პირადი ცოდვები. ესე იგი ორივე მიეტევება, როცა ასე მომზადებული. და ადამიანი ემბაზიდან არის ვითარც ანგელოსი. უცოდველი 40 დღისა და მცირე ასაკის ბავშვები ინათლებიან აღსარების გარეშე. და მათ მიეტევება ადამიანთან შთამომავლობით გარდმოსული ცოდვა. იმიტომ რომ მას პირადული არ აქვს ბავშვებს. და ამიტომ ეს ბავშვები როდეს ინათლება, ესეც ვითარც ანგელოზნის იარაღი ემბაზიდან. იმიტომ რომ მათ რა თქმა უნდა დასარეთ, იმიტომ რომ პირადული არ გააჩნიათ. და ამიტომ არის ზოგიერთი მავანი ისეთი, რომ ბავშვებს თურმე რა თქმა უნდა დასარეთ, რაც ადამიანს ცოდვას აბარტილე მეორე კვირიოსება იყო ამით. როგორ გეკადრება უფალმა როსქვა? წაიდა მოიმუშაკე ის გარკვე პატარა ბავშვებს და არა თვითონ ათელი იყო რატო რომელსაც არის საჭირო რატო იმიტომ რომ მასში ადამიანური ცოდვა არის უმამაკაცოდ მომიდა და თვითონ მიუშვა იანო რომ სწორედ ასეთი მავანებისთვის დაერშო ბაგები და ზოგიერთი მაინც ბადავდა რომ არ ყოფილიყო ეს და უფალში ათელი არისო ითარცა კაც მაგრამ იმ კაცსაც არის საჭირო ეს პირიქით იონე კუპირი ამბობს რომ მან პირიქით აკუთხა იქით იონე იონე გაასმინდა მის თავის ხელი შეხებოდა ყოველივე აღნიშნული შესატყვისად ავირსებოდა თუ როგორ იუწოდებოდა ხალხს მოუწოდებდა ხალხს იონი ნათლისმცემელი მონათლამდე შეინანეთ რამე თუ მოახლოებულ არ სასუფეული ცათა ამავე სიტყვებით იწყებს თავის პირველ გადაგებას თვით უფალი იესო ქრისტე მათეს სახარება მეოთხე თავის მე-17 მოხდა როგორც ირკვევა, ადრე ნათლობას ყოველთვის წინ უსწრებდა სინანული და აღსარება. ამდენად ეს ორივე ერთმანეთთან იყო გაიგივებული. აი აქედანაა დამკვიდრებული აზრი, რომ ადამიანს მოეკითხება მხოლოდ ნათლობის შემდეგ ჩადენილი ცოდვები, რადგანაც მანამდე ხდებოდა ცოდვათა აღიარება. ამიგე ჯეროვ პრო როცა ადამიანი მონა ყველა ცოდვა ეპატია ამის გამო იყო როდესაც სრულყოფილად იქცეოდა კაცი და არა იმის გამო რომ შეიძლება შესასწაული ადამიანს რომ მოინათლებს მე რა მოხდა არ უნდა მაინც გეპატია არ გეპატია თუ შენ ცოდვათა განცდა არა გაქვს ატულებ შენი გადაგები და შენ სწორედ ეშმაკის ხარეზე ხარ და არა სულიწმინდისკენ გამგეთ აი ესა შეფარული არაკეთილი სწავლებები
დღეს და სამწუხაროდ დამკვიდრებული იქ სადაც უნდა იქადაგებოდეს ჭეშმარიტი ქადაგება ხდებოდეს. დღევანდელი სინანულიც კი უმეტესად დღევანდელი სინამდვილით კი უმეტესად ინათლებიან ყოველგვარი მომზადების სინანულისა და აღსარების გარეშე და მცთარი აზრით თვით დაჯერებული შემდეგაც კი ართულიან საჭიროდ რომ აღიარონ ნათლობამდე პირადად ჩადენილი თუმცა მძიმე წოდება ჩუ რა გამიდა მეტი ესე იგი შენი ამითი ტაბუს ადევი და კიდე გეუბნები რომ ეხმარები არაკეთილ ძალებს რომ ადამიანმა არ მოახდინოს ეს შინაგანში ყოფი ეს არაკეთილი წინა მისი პირადული ცნობები უნდა დავიმახსოვროთ რომ ჩვენს მიერ ჩადენილი ყოველი ცოდვა და დანაშაული მხოლოდ დიდი სინათლე და აღსადებით ვეპატიება საგულისმოა რომ პირადად ჩადენილი განსაკუთრებით ძიმე ცოდვებზე ადამიანს სიცოცხლის ბოლოს კი მართებს სინანულით და განცდა ამას რო კაცი წაიკითხავს ამა გავრიელის სამხელა ჩვენი ქართული უძესთაის მინდანის აი ამ იმას ჩუ რა ფილმ უნდა დაგიბრუნოს რომ მივედინა ლექტორ შევხვდა ზუსტად ეს რო წავიკითხე მერე ამ კამათებს შემდეგ და მე ვაჩვენებ ეს საკითხი გადასახედი არისო მაინც არებდო და ამ სტუდენტმა რო შეეკამათა ზუსტად აქ ეს ვიადი და უთხრა რომ მაგრამ მამაილი ეკრანაკაძისო პირადული აზრი არისო და პირიქითო შენ თუ გაინტერესებსო მაგი რო ცნებოდა მაგ საკითხშიო და რო უნდა მე როგორ კითხავს ვიადი მე დამეთანხმა რო ცნებოდა არ გაგეცინება კაცო ეს ჩემი პირადული აზრი არა ეს არის ეკლესიის აზრი ეკლესიის სწავლება ეს და არა ვიღაც პიროვნებებისა რომელსაც ატომღაც დღევანდელ დღეს ზოგიერთ მამას უნდა რომ ეს მართლმადიდებლური სწავლებები დაამახინონ ახლა მეორე ამაზე უფრო უმტკივნელო ესე იგი ასე ვთქვათ მტკივნეული და ყოველად მიუღებელი იმიტომ რომ სწორედ ეს საკითხები როგორც ის საკითხი მაგრამ ეს საკითხი უფრო მეტად განიხილებოდა დაწებული პირველი სოფლო კრებები რამეთუ იყო ასეთი არიოზი და მე სწორედ სოფლო კრებების შემდგომ პერიოდში ვეხედავ არიოსთა მიმდევრები რომლებიც რატომღაც მაცხოვარს აკნინებდნენ და სულიწმინდას აკნინებდნენ მამის მიმართებაში და ამაზე რამოდენიმე სოფლო კრებაზე მოხდა განხილვა დღეს ამოდის აი ამ მითუმეტეს სოფლო კრებების დადგენილებები აგერმა მე ამოწერილი მერე და წაკაკითხე აი ნახე სოფლო კრებებზე რა წერია ნახე სოფლო კრება მესამე სოფლო კრება როგორც აღნიშნეთ არიოზელები წმინდა წერილების მეშვეობით აკეთებდნენ რომ ძეგ მთისა მამა ღმერთზე დაბლა იდგა მას ექვემდებარებოდა ასე შემდეგ ისინი მოციქულებისა და თავად მაცხოვრის იმ ზოგიერთ გამონათქვევებს ეყნობოდნენ რომლებიც იესო ქრისტეს თითქოსა დაწნილებას არ მოგვიდგენდნენ მართლმადიდებლები კი განმარტავდნენ რომ ეს გავსი გამონათქვევი მაცხოვრის კაცური ბუნებას მიეკუთვნება და ეხლა მოდი ვნახოთ რომ თურმე სოფლიო კრება და ეს მამები ცდებიან და რატომაც ეს პიროვნება მის აი სწავლებაში აღე რა გვიგონებ რომ ესენი მარტო ფსიქოლოგიური კუთხიდან ეკითხებიან ანუ კაცური ბუნება იმიტომ რომ ფსიქოლოგიური ზარ მეც და კაცია ესე შეხოდა როგორც კაცია ეს დაბალი ღმერთს და ეს არა ეს ამის ასე ძრავას სახარებაში მოცემული ეგრეთ წოდებული დამამცობელი ადგილების განმარტება. აი მოხდა გასეთი. უპირველეს ყოვლისა ისეთი ადგილი ხო ისეთი უპირველეს ყოვლისა ასეთი ადგილია წმინდა იონი მახარებს და დამამცობელი ადგილებს და მე არ ციტარება მომაქვს თქვენმოდა. დამამცობელი სახარებაში მივალ მამისა ჩემისა, რამე თუ მამაი ჩემი უფრო ჩემზე არს. ეს მუხლი შეიძლება განიმარტოს ორგვარად. ესე იგი ეს ამო ორგვარად, მამები ამბობს ერთგვარად. ყოვლა წმინდა სამები სწავლების სამების შესახებ სწავლების ფონზეც და ქრისტოლოგიურადაც. ყოვლა წმინდა სამების სწავლების პოზიციიდან აქ ყველაფერი ძალიან მარტივია. კარგი გეცინება მამები მარტივი კი არა ყოლაწმინდა სამებაც რომ იმაში ვკეთებოდით და ეს ამ ძალიან მარტივი არის. ემიტომ მამები ვერ შეხედენ, ამა რატომაც შეხედენ ეს. ჰიპოსტაზური ურთიერთობის მხრივ мама როგორ დასაბამი და მიზენი ძის ყოფიერობისა ცხადია უფრო ის არს ამ უკანასკნელსა. საწყალი თვითონ უკანასკნელია.
როგორ შეიძლება ჩვენ ყოფიერობა, ესე იგი როგორ უნდა განვითარდეს? ჩვენ ვიცით რომ ძეს სამებაში ჯამი არა, მარა ჯამი დროში არ განიხილება, მხოლოდ ქრისტოლოგიურ კუთხითა ჯამი ისმინი, რომ არასებოდა მანამდე განკაცება ღმერთის სიტყვისა. ანუ ქრისტე მანამდე არ არსებობდა. და ამიტომ ქრისტე შეროცხო ეს გამოიხატება დროში. და როგორც კაცი სწორედ ცალკე ბუნება მისი, აი ესე ღმერთკაცობა. მანამდე არ იყო და სამებაში კი არ განიხილება ჩემს ხო. სამებაში мама კიდოგეუნები და არავინიცი ზამერე მე მოგიყვანთ ამ ადგილას. წმინდა მამები ამბობენ რომ არ შეიძლება შენ მიზეზი ძისა. აი ფასილ დიდი იოანე ოქროპირი, ათანასი ალექსანდრიელი, წმინდა კირილეც ამბობს ამას. რომ განიხილო წმინდა სამებაში სიტყვა ღვთისა. რაღაც დროში რომ აი რაღაც იყო დრო არ იყო ასე გამო, იმიტომ შე თუ რაღაცაში უკვე ძეზი ამბობ რომ мама мизезия мис рагат дроши ки батуне машин шкулиха ვიონ დამასკელი ამბობს რომ машин мама დიდია ძეზე მაგრამ ვინაიდან ძეს არ აქვს საწესი და არც ასული ვითარცა мамаსა და ვითარც გულწმინდასა ის არ განიხილება ასე და უფრო მეტიც წმინდა დიდი ღვთისმეტყველი რიგოლი ამბობს ასეთ რამეს ნუ რა გაყადინერდებითო წმინდა სამების მისი მამობის ძისო შობადობის გულწმინდის გამოკვლევას იმიტომ რომ ესე ჩვენი გონების ოცი მიუღწეველი არის. ჩვენ მხოლოდ რაც გადმოგვეცო იმას საუბრობთ. ეს არა. მამათა ძეგლები დაბლომაგი არ უნდა. თავისი აზრით. და მე შეხედე, თურმე ძალიან მარტივია. და მიზეზი ძის ყოფიერებისა ცხადია უფრო ის არ სამყაზე, მაგრამ ეს მუხლი მართლმადიდებელ ეკლესიას უფრო ქრისტოლოგიური სწავლების პოზიციიდან განიხილე, განხილული და განმარტებულია. ესე იგი თან ამბობს, ეს ასე ამბობს მარტივ არა, ამებიო. ფიზიოლოგიურ კუთხე განიხილავ. თუ მომებ განიხილავ, შენ რატომ მოგახალსავდა? ვინ მოგცა შენ ეს? ამიტომ ეს სიტყვა, რომელიც ვამბობ, რომ მე რა იყო, ამ თქვენ არ ვიცი, ახლა ბევრი გულდამთავრებულები არიან ქართულ. რომელიც აი დათო და ძალიან მე გამოდერმე კურსზე დაწყოლებული ბავშვი. და სტუდენტი ზოგერთი წავიდა ისეთი, რომ აა ერთ ახლა მადობა რომელს უმრავლესობა არის. ერთიც რომ დაწყოლეს რას ემსახურება აკადემიაში. და ამაზე რომ განგაჟე არ არ პირიქით. მე ვიდგორი მაგაზე მოსული ადამიანი, რატომღაც 2 საათი ჩამომიყვანენ და კივიოთარი აგინე ერთი პარასკევი დამიტოვე თქვენ ჭკუიდით. ხო და თვითონ მაგინის სტატები და მაგინის ანამდებები უნდა ნახოთ როგორ გაბერენან. არა მარტო ამ პიროვნების, არამედ მისი ზოგადი მოვალების. და ეხლა მოდი ნახოთ აი ამის სწავლების ფონზე აი მამები რო რას ხატავენ. აი წარმოვიდგინეთ. სიტყვა მართლსაც სარწმუნოებისა, მესამე ტომი. ეფრემ ასურის ანდერძია ეს. ეფრემ ასურის. დაღა თუ მამაი მედიდებინოს გონებით უმეტეს ძისა. ნუ შემიწმნოს მე ერთარსმა ღმერთმა. შეხედე? ჯო ერთასი თვა როგორ შეიძლება მეტნაკლებად დაუშვა შეიძლება რაღაც ვერ არაფერ შეიძლება გონებაში დაუშვა ი განმასხვავებელთვისება მამაც მე ეცდები შევეხო როგორც მამებია მაგრამ განმასხვავებელთვისება სხვა ჩემო მეტნაკლებად სხვა არის დაღა თუ სული წმინდა მცირე გონებოდეს ვინმე მამისა და ძისა დაეწყდიათ მა დაფაროს თვანი ჩემი აფხელობა მაგეული ახლა მოდი ჩამოვიდეთ იოანე ოქროპირისას მსგავსად ამისა мама მეთმა უთხრა იერემიას აჰა ესა იონი ოქროპირის განმარტება მათეს სახარების და იქიდან ამოკრებელი ციტირება ა დამიდგენთან ის სვეტა და სპილენდის ზღუდით მაგრამ იერემია ერთი ხალხისათვის იყო მოვლენილი პეტრე კი მთელი სამყაროსათვის დადგინდა მინდა ვკითხო იმად ვინ ძენს ამცრობენ რომელიც საჩუქარო რო მეტია ის რომელიც мама მისცა პეტრეს თუ ის რომელიც ძემ მისცა ის რომელიც мама მისცა პეტრეს თუ ის რომელიც ძემ მისცა ამა მაჩუკა პეტრეს ზესთან შთაგონება ძის შესახებ ძემ კი თელ სამყაროში დათესა ჭეშმარიტი ცოდნა მამისა და საკუთარი თავის შესახებ
უბრალო და და მოგუდავს გასაგები მისცემით. ყველა ზეციურზე ძალაუფლება მიანიჭა. ავსლე ეკლესია მთელ სამყაროში და იგი თვით ზეცაზე უძილესად გამოაჩინა. სადა ქვეყანა იწახდეს, ხოლო სიტყვანი ჩემი არ აწახდეს. როგორ არის უმცირესი იგი, ვინც ასეთ ძალაუფლება მისცა და ასეთი საქმეები აღასრულა, ამას რომ ვანდობ, არ გამოყოფ მამის საქმეებს ის საქმეებისაგან. ყოველივე მისი მიერ შეიქმნა და თვინერ მის არცა ერთი რა იქნა, რაოდენი რა იქნა. მაგრამ მინდა ავლაგმო უსიცხვილო ენები იმ ადამიანებისა, ვინც ძის ზამცნობას ბედა. იოანე პროფილიუსს. მოდი ახლა გადავშალოთ ბასილიდით. საქართველოს ეკლესიო კალენდარი 2014 წელი. წმინდა ბასილიდის აი ჩვენ კალენდარში და ძალიან ძლიერი წერილია და აი შედან ამოყვებული. ამრიგად იმათ თაობაზე რომ ქვეშერა ცხივით გზით ბუნებით ერთობა ოდნავაც არ ირღვევა. ქვეშერა ცხივით დასმოსავს და ჩვენ ვაღიარებ მაგალითად მამა ზედა სულიწმიდა. ამიტომ ამით მამა ზედა სულიწმიდა არ ნიშნავს აი როგორც ზოგიერთმა სწორედ მათმა მავარმა ასეთ რამე. ვინაიდან მამა არის დიდიო, ამიტომ აბა ჯერ მამასო, მერე ძეო და მერე სულიწმინდაო, ამიტომ მამაო ძეზე და მერე კიდე სულიწმინდა მომცროო. ამეცინება, ჩვენ რას ლაპარაკობთ? ერთიულობა როგორ შეიძლება ერთ არსებაში შემოიტანოს? ბუნებით ერთ არსია ბუნებით. მამა ძე და სულიწმინდა და შენ იქ შემო გაქვს. და ამიტომ იოდოთ, ასე დიდია ახლა აი ამ კუთხით განიხილოს. რომ ერარქიული, იმიტომ რომ ერარქი არსებობს ანგელოზებში. აი სერაფიმ ქერუბინაგერ ესე დიდების და მიხედვითა. ერარქი არ მო ჩვენთან შემოხაბო. მოგამიგე? ერარქი არსებობს ჩვენთან. მაგალითად დელთავარი, მდელი და დიაკონი ეს ერარქიული დიდ პატარობის გამო და არა იმის გამო. არა სამებაში ერარქი არ არსებობს. იმიტომ რომ თქვენ უნახოთ ზოგიერთი ადგილი სადაც პირველ რიგად ითვლება მაგალითად პირველ იყო სიტყვავთისა. აი მე მოაქვს ეგ ზოგადადას აი სულიწმინაზეა მერე მამაძა იმაზე სულიწმინაზეა საუბარი. ო ამრიგად იმათ თაობაზე რომ ქეშერაც ძიბულებით ერთობა ოდნავაც არ იღება. როგორც ისინი მცთარად ფიქრობდნენ. საკმაოდ ითქვა, მაგრამ ჯიუცსა და ამაო გამბძნობილით. აი ზუსტად ესენი ჯიუცსა და ამაო გამბძნობო თავი როგორია რაღაცა და სხვისი აზრის გაზიარება არ უნდა. მოწალეთ დავუთოთ. ასე ვთქვა, აი ბატონო დავუთო, მაგრამ თვითონ მათუნობა თვითონვე გააშკარავს. რომ რაღაც შემდეგ მეორეს ქეშერიაც ხდება და აზრით ეწოდება და ვნახოთ აქეთ არა გამოვა. კი ბატონო, თუ კი პირველად შენ იმასემ და მერე მეორეთ. მოდი ახლა შენი ენერგია როგორ შეიძლება შეგარცხოს. და მოაკვე პირველი კაცი ქვეყანისაგან მიწისა. ხოლო მეორე იგი კაცი უფალი ზეთით. ახლა ციტირებები წმინდა ბასილის. და სხვაგან არა პირველადაგან სულიერი იყო არამედ შვინიერიში. მაშინ და სულიერი. ერთი არის პირველი კორინთე და მე-14:47 მეორე პირველი კორინთე და მე-14:46. ამრიგად უკვე თუ მეორე ქეშერაცხება პირველს და ქეშერაცხული ნაკლებად ღირებულია ვიდრე ის რომელიც ქეშეც შეირაცხა თქვენი სწავლების მიხედვით სულიერი ადამიანი ნაკლებად ღირებული ყოფილა შინიერზე ხოლო ზეციური მიწისაგან. გამიგეთ? იმიტომ რომ აქვს წერია და უკვე დასავოს პირველი კაცი ქვეყანისაგან იყო, პირველი კაცი ქვეყანისაგან, მაგრამ მეორე კაცი ზეციური, რომელი დიდია? ზეციური და მიწიური. ზეციური, მაგრამ მეორე ტიცენია ზეციური, პირველად მიწიური. და პირველ მეორეს თუ შევხედავთ, ამით დიდ პატრონს გამოვიგებ. აზრი ხო არასწორია? ახლა მეორეს ნახილასო. პირველად სულიერი იყო, არამედ შვინიერი. პირველად სულიერი, შემდეგ შვინიერი, ხო? აშენ იყო სულიერი. იმიტომ რომ აქაც უკვე ქეშერაცხლა დროდაც უკვე არასწორი სწავლება. ამიტომ არის სწორედ ასი დიდი მათ ასე სწავლებას. აი ერთგვარ უგნურებად გამოაშკარავს.
Ekran oldu kadar kötü. Kötüs var. Mamata savlemi bir. Ay, abi bot. Akıl, Yuvanın Damaske. Ertedi dedi mama, ertedi dedi kekemali. Çünkü Martma dedi beni savlemişsa, sadat, akıl, aras, ve onu yapalım. Şöyle. Esa tamz mama deda sulit minda da çamodis akhla da aftam da bolosh tavari ratsa. Akhe ratsamus. Kodi tsavi gitkhoru gasakhos. Çuen tamz mama deda sulit minda. Erti sampirovani gmeti. Erti nebeluba. Ese sami nebeluba ki ara erti nebeluba. Rats mamas unda itses, rats es unda is mamas unda rats sulit mitoro ertatseba. Ertim ne ben uba? Ogam mı? Ertik mi dedim? Tanabar dedim. Yutur otu tanabar dedim ama şu sada metne kuma. Samuel samto pişti. Sam bu korsu sibirzne. Ara kimli? Yutur otu kimli sibirzne? Hani kılıba kaç? Tanabari Samuel samto pişti. Sam bu korsu sibirzne. Bu kadar. Yutu domir. Ausaba mı? Şovdurmeli, uçvalebeli, avurgoyebeli, karışımı uçereli, tanabari didebilse, tanabari kovla zilerebilse, tanabari sididilse. Ekit gibi raşi yamaşı nasıl koyu. Tana zalisa, erki günebilse, kovla tarzı kopili, kovla zahiri, samziz nateli, mama nateli, ze nateli, ese gibi. Akhir, sulitmina nateli, mama sivirdiniya, ze sivirdiniya, sulitmina sivirdiniya, erki yakın erki dağara, Arsebov samir demeti. Ertiye ukvalit, minda samir demeti. Şetsunobadi sam hipostaşı. Mama, mama, dararis kımnili. Ze, ziya, şobiliya, dararis kımnili. Radgan, mamisagan işveba, uçinariz, kovelta, saukuneta. Amge, maradis. Esegi, ta dadın, maradis, mara, jamis mir. Maradis. Sulit minda araris, şobili da araris, Kımnili, aramet, iki gamo varz, mamisagan, aramet, uygiz. Mamisagan, uçineriz, ovata saukunetu da maradiz. Akats maradiz, dara droşi. Ak harapeliya, kımnili. Kımerti iho, aris, ikaneba ukuneti ukunisamde. Aravina, irveli, da meori. Batoni tu mona, meti tu nakali. Jo, meti, daga onda gitkaz. Ta ezek işen, Yuvani Damaskeze da Ama bize metin çıkar, so. Ekla modu idi, razı yaz. Savubarına çöldüz gasa gebeğiyoruz. Da, raz. Savuleba, serpunduba, martıma dedi, buluba, ziri. Da. Ayun akut akla çöğen, netare kirili nasi kutsa. Vahir et, ay çöğe kilise şu, bu vahir et, doğru bunu yapasın. Hem de sami bir kutu, dar gani kirli bu, çimuk olu, metin. Dip atar oldu. Aramet gani kirli bu, Hriste şu. Kmerti da katsi. Ko martalia, rogorc katsi Kriste, tel kmrilebaze meta da amagda. Da qvelas me upe gaxta. Magram samebis mkhriv is mainz omtsrua. Amige samebis mkhriv mainz is aris tablantuni. Amas ganikhileba da nakhi raso. Vagireb agetve ertsa unebasa sitqua qtisa. Ანხორცელებდა როცა ვამბობ გახორცელებუნებას ამით თანახმადი ნეტარი კირილე სწავლებისა ესე იგი სადაც კირილე სწავლებას ეთანხმება იოანე დამასკელი იშავ თვითონაც ამას აღიარებს და თავი და თავი აღნიშნავთ ხორცის არს ამიტომაც რომ სიტყვა იმგვარად განხორცილდა რომ არ მოკლებია თავის უნივთოებას Amasar tliyanat ganxortselda tliyanat cheba gara shemouzerevi. U sazgro. Esegi miuxeot imisa ro Khriste anu gmerti gankatsda chemokha. Mas sakhetsva ar ganutsdia. Misi khtaibrioba martivi, martivate darsheda ar mogdara mamebi ganmartavi. Rom orisgan ragats erti shertsma erti sakhi miet. Ai orisgan rogor tsqalda vino shourio da tsqalvino gamo. Asi ar
რომ ღმერთის ბუნება სხვა და კაცისა სხვა ის არ შეიძლება შეერწყოს ერთმანეთს. მაგრამ ამ ერთ პიროვნებაში ვამბობთ არის ორი ბუნება, სრული ღმერთის და სრული კაცის. ამიტომ თუ სახელმწიფო არ განუცდია ქრისტეს როგორც ღმერთს, როგორ შეგიძლია შე როგორც ღმერთი ის მამის მიმართებაში დააკნინო თუ სამებაში რა დიდება მაშინ აქ მოაკდება რომელსაც სახელმწიფო არ დაუნდა რომელსაც არ შეიძლება საერთოდ დაწყვეტილებას პირიქით მან მისი ღვთაებით განახლდა გააფრთხა კაცური ბუნება და პირიქით რომ კაცური ბუნება განისადა სახელმწიფო რომ სწორი დაბეჭავებული კაცური ბუნება ღმერთმა თავის იწოსაში მიღებით უზეს თაისი მეუფე გახადაც და რომელთა დიდილია ყოვლი უბოროდება და რომელიც გახდა მეუფე ცისა და ქვეყანისა მაგრამ მიუხედავად ამისა მაინც კნინდება მამის მიმართებაში და მოდი დავნაგდო ხორცით სხეულის მიერ იგი კნინდება და შემოისაზღვრება თაებით კი შემოისაზღვრება რჩება რადგან ხორცი არ განიცო მისი გარშემო უწერელი თაებასთან თანა და არ არის მისი მსგავსი ჩვენ თეატრი შავად გიწერია ეს ესე იგი რა ხდება რომ მართალია ჩვენ იესო ქრისტეში უკვე გარშემო წირულობს ხედავთ მაგრამ ეს არ უნდა გავიგოთ ესა კაცური ბუნების ამაკვინებელი სახე მაინც რომ რომელი დროში გამოიხატა რომელზედაც არ შეგვიძლია ჩვენ როგორც ქრისტე კაცი რომ იქაცროს იქაზე იქაც მარტო ღვთაებრივი სიტყვა ყველგან და რომელიც მხოლოდ აქ კაცურ მარიამისგან მოხდა მიცი ფორშესკო ღვთისათვის ეს ბუნება სწორედ აი ამაზე ვამბობთ ამიტომ მოდი გავნაგდოთ ახლა კიდევ სხვა ადგილები აი მაგალითად მინდა ათანასი ალექსანდრელი ეს არის სწორედ რომელმაც ერთ-ერთმა დაამხო არიოზის სწავლება და ნახე რა აი მინდა გამონათქვამები მამათ გამონათქვამები და ნახე ოდი ჯერ კარგი ემარა აი ფსალმები შევეხოთ ეს ფსალმები წვიწერია ნახე რა კარგი ადგილია ფსალმები აა ფსალმები აწერია კარგი ჯერ აი ფსალმებში აი ჩვენ უხმაროთ ეკლესიაში იქ არის სულად მე-13 მე-14 გვერდზე ეს კირილია მუსიკაზე რო სამები ერთარსობა ერთი დიდება ერთი მეუფება ხოლო თვითაცა კაცი მეტი დიდია კაცი კიდევ მითითებას როგორც ესა გრიგორის მეტყველი სიტყვებიდან აღებული რომელიც იმეორებს წმინდა კირილე აი როდესაც პაიკობა იყო ამა ქრისტე როგორ უთხი და აი მეტნაკობის იგი უნდა მოიძინა გრიგორის მეტყველი ადგა და სხვა რათ უნდა ამდენი ფჩობა რო ღმერთი დიდია კაცი და დაამხროს ეს და მოდი ახლა გავნაგდოთ და ნახოთ ათანასი ალექსანდრე ასე ძეთის ყოვლადწმული არსება საკუთრო მამა ღმერთის არსებობას ეკუთვნის. ეს არსებობა მამისაგანა და არის კიდეც მამაში. და მამის მიერ. მამაც ძეში და ძის მიერ. ახლა როგორ უნდა გავიგოთ ახლა ეს და გავნაგოთ აი ვასილი დიაკონს და სხვა მამები. და თვითონ სახარებანა სახარებაში. ბაჩვენი ფილიპე უნება მამა. და რა ხანია თქვენთან რო ხედავ მე მამაში ვარ და მამა ჩემში როგორც. გამიგე? იმიტომ რომ ეს არის პედაგოგები ჩვენი მგონების წირი მისაღები. იმიტომ რომ ჩვენ თუ ვამბობთ აი ძეს მაგალითად ხო რომ არ ყოფილიყო ძე მაშინ როგორ იქნებოდა მაშინ ღმერთი წოდებული მამად? ამიტომ მამის მამობა მიზეზი ძეცა. მაგრამ ის როგორ არის შობადობა ჩვენი გონებისთვის წერია ეს. და წმინდა აი ზოგიერთი მამათა გამონათქვამი არის ასეთ რომ უფრო გასაგები იყოს. გონება შობს აზრს. და თუ ამ აზრზე ვიტყვი ჩვენ როგორც გონებას შობს აზრი და ვამბობთ რომ ძალიან კარგი პიროვნება მაგრამ აზრით ცოტა დაკნინებულია, შენ აკნევ მის მშობელს იმ პიროვნებას ამ აზრისას. გამიგეთ? იმიტომ რომ მამის სიტყვა ქრისტე სიტყვა ღვთისა და შენ როდესაც რაღაცაში ოდნავ მაინც ამწრო სიტყვას თავი და თავად ამწრო მამასაც. იმიტომ რომ სწორედ ერთხელ მომიტანე ლოსკი, მერე წავიკითხე ლოსისას ესე უწერია, როგორ შეიძლება სრულყოფილმო არასრულყოფილი შოვს. და რა სრულყოფილი და
შობელი სრულყოფილი იყოს. გამიგეთ? რამე თუ აი გამოდოთ მამის მიერ, მამაც ძეშია და ძის მიერ. რამე თუ რა საკუთრივ მამისაგანა, სწორედ ის არის ძეც. მამა ძეშია და ძის მიერა. როგორც სიტყვაშია და სიტყვის მიერა გონება. როგორც ნაკადულში და ნაკადულის მიერა აწყარა. აღე, აგარგად გამოიმასვეს ათანასი ალექსანდრიელი, ათანასი. ძის არსებობას არ აქვს მიზეზი. ისევთ ათანასი. ესა ათანასი ალექსმიდა გამონათქვამები და ეს მე-14 კვირა. ძის არსებობას არ აქვს მიზეზი. როგორც მამას არ აქვს არსებობის ყოველგვარი მიზეზი თვინიერ, ვის ძის, იმიტომ რომ მამა ძის გამოეწოდება. ასევე მისი ბრწყინვალებისაც ძისათვის არ უნდა ვეძებოთ არსებობის რაღაც მიზეზი. ამიტომაც წერი არს პირველა იყო სიტყვაი და სიტყვაიგი რომ თისათანა და ღმერთი იყო სიტყვაიგი. არაფერს დააძენს მახარებელი თუ რად უნდა ვისთვისაა ძეგლი. გამიგეთ? იმიტომ რომ ეს ჩვენი გონებისათვის მწირია და ჩერდება ეს პროცესი. ჩვენ ერთი ღმერთი გვყავს. ისევე გვერდი უზამეცხენად. რადგან ღვთაება ერთი და ერთი სადმე აგიყვანება ღვთისაგან არსებული. თუმცა კი ჩვენ სამი გვწამს. რამე თუ ერთი არ არის უფრო მეტი ღმერთი. ასე კი, მოგედა. მაშინ ერთი რაღაცაში თუ მეტი არის, მაშინ სამება სადაც არის. მაშინ როგორ აითარსება? მოგამიგე? და მაშინ შენ მითხარი რა არის ეს მეტნაკლობა და როგორ გესახება შენ ეს შობადობა? შენ თვითონ ხელად იმის სიბძნე გაგდა. უმავდები. ევერ უმავდები, იმიტომ რომ მე სწავლობ მამათა წერილებით, ისინი არ მეუბნებიან ეს. ასევე მეორეც არ არის უფრო ნაკლები ღმერთი. ერთი არ არის უწინარესად და მეორე არ არის შემდგომად. იმიტომ რომ დროში არ განიხილება არც მამა, არც ძედა, არც სულიწმინდა. არ არის არაფერი ყოველივე იმისა, რომ ჩვენ განყოფად საგნებში შევიმეცნებია. მოკლედ თუ ვითვით, ხდება განყოფილია განყოფათა შორის. განყოფილია, ესე იგი, ბუნებით, არა განყოფილი პირებით, ჰიპოსტაზით. მოგამიგე, ამიტომ ჩვენ როცა ბუნებაზე ვსაუბრობთ, ვამბობთ ერთარსებას, ხოლო როცა ვამბობთ პირებზე და გვინდა წარმოსახოთ სამების ჰიპოსტაზები, მაშინ ვამბობთ თანაარსობას, ანუ განყოფილი განყოფილს, ამები ამას ახლავს. მოკლედ თუ ვინმე თუ ვითვით ხვთაება განყოფილია განყოფილა ყოველ შინად. თითოეულ ჰიპოსტას ყოვლადწმიდა სამების არსებობისა და ძალის იგივეობის გამო იმგვარივე ერთიანობა აქვს შეერთებულად, როგორც საკუთარ თავთან. ასეთია ერთიანობის გაგება, როგორც ჩვენ ძალის მისი წვდომა. თუ ეს გაგება მტკიცია, მადლობა ღმერთს გონების ჭრეტისათვის. ამიტომაცაა ჩემო ხალხო, რომ ეს მე ასე გონია ამათთვის ერთგვარად საკმარისიც უნდა იყოს. აქ მე არ მომიტანია მარტო დავუშვათ, როგორც იმ ადამიანმა ლექციაზე განუცხადებია, რომ მამა ილიაო მარტო ერთი იოანე ქროპირის აზე ეყრდნობა. მე იოანე ქროპირის აზე კი არ ვეყრდნობი. აქ იოანე ქროპირიც არის, ათანასი ალექსანდრიელიცა, ბასილიცა, კირილეცა, წმინდა გრიგოლის, იოანე დამასკელიცა, ეფრემ მასურიცა და ყველაზე დიდი და აღმატებული ყველა მამათა ცალზე გამონათქვამებს და თვითონ სოფულიო კრების დადგენილება, იმიტომ რომ სოფულიო კრების დადგენილება ეს არის ზეც, რომელზეც შეგვიძლია ჩვენ და უცდომელობა აქსიომა ჩვენ, რომელიც იქით გადახევას არევის ამორჩენ. გამიგეთ? კარგი, ჩვენ დროებით ეს ასე დავამთავრებთ, ვინმე შეკითხები ხომ არ აქვთ? ხომ არ აქვთ? შეკითხები. კარგი, მეთქვა დავს, მეთქვა დავს. ხო.